წერა საკმაოდ ადრე სკოლის ასაკში დავიწყე. 90-იან წლებში არც წიგნისთვის და არც წერისთვის ბევრს არ ეცადა. რამე უნდა შეგვეცვალა და მეგობრებთან ერთად ლიტერატურული კონკურსის შექმნის იდეაც გაჩნდა. ასე დაიბადა საბა 2003 წელს. დღესაც მახსოვს ძალიან კარგად პირველი დაჯილდოება, პირველი ნომინანტები და პირველი სიხარული. საბა დღეს ყველაზე პრესტიჟული ლიტერატურული პრემიაა. 2003 წელს TBC ბანკმა ყოველწლიური ლიტერატურული პრემია საბა დაარსა.